varela ne yo era de exitlis alop yuchis scholarship chemis varela sakmenoba urchelis rets va dalageba satsamashvebis sakrepa da patarabovshebis mopla tojinebe ki mqavda magra chema bitashvelebma gamepches klientes kbiarien da mamnebi amdakhan mets miqvart telkoba evar kargi diasakhlis me maqs chemi otakhi sul rotsamot kholageb ვიღლები სიტყვების გაკეთებაც ვიცი ზოგი რაღაცების კი მაგრამ ბევრი რაღაცების არ მაგალითად მე ვიცი სოსისის მოხაშვა პიურეს გაკეთება და ასე შემდეგ ხაჭაპურის გამოცხობა ვიცი და პიცის არც ისე ჩემი საყვარელი სიტყვებია სოსისი მე შემიძლია მაქსიმუმი შევჭამო 9 ცალი სოსისი სოსისთან მეყვარს კეჩუპი და პიურე მე მინდა ვეყო დედიკოსავე თლამაზი ტანვაჯიზე არ დავდივარ მაგრამ დედიკომ უნდა შემიყვანოს ძალიან ბევრს რადგან ძალიან მეყვარს ხატვა ახანდახან ინტერნეტზე დავხატავ და რო ვისწოლები ინტერნეტი და ხატვა ზოგ ჯერ ვხატავდა რაც არ ვიცი ინტერნეტიდან ხატვა ჩართავ ინტერნეტს და ისე ვხატავ ჩემი საყვარელი ფერი არის იასამნის ფერი მე ვხატავ საღებავებით ფოლმასტერებით და ფანქრებით მე ვიცი სახის და ხატვა შიგნით ახშირეც ეს ყველაფერი დახატვა შემიძლია მე დავხატო ყურძღელი შემიძლია მე დავხატო ნამდვილი ძაღლი შემიძლია მე დავხატო ნამდვილი კატა ნამდვილი ყურძღელი და ასე შემდეგ ყველაფერს ნელი დასახატია კატა ვედროში ვარის მე არ მყავს კატა მაგრამ დედიკომ ახალ ბინაში უნდა მომიყვანოს სამი ცხოველი კატა ძაღლი და ყურძღელი არეული ცხოველებიდან სახში მინამყავდეს ყლიყვი ჩემი საყვარელი თამაშებია სკოლობანა ბაღობანა მგელობანა და ასე შემდეგ ჩემ საყვარელ თოჯინას ქვია ნუცა ნუცას ხშირად ვეთამაშები დედაშვილობანას ქვენაკი იმიტომ რომ ძალიან საყვარელია სახელი ნუცა მე დავარქვი ჩემ შვილებს დავარქვე ნუცას და დემეტრეს მე რომ ელენე არ მერქვას მერქმეოდა ეილული ბიჭი რომ ყოფილიყავი მე არ ქმეოდა დემეტრე რა თქმა უნდა იმიტომ რომ დედიკოს ყველას დემეტრეს სახელი ერთად გოგო უნდა იყოს ხანდახან ცელკი ხანდახან მოთამაშე ხანდახან ბავშვები ანუ ხანდახან დედიკოს უნდა დაეხმაროს ალბათ სახლი უნდა დაალაგოს და მშვიდად უნდა მოიქცეს ახლა მინდა ვიყო 12 წლის იმიტომ რომ ძალიან მშვიდი და ნომაზი 12 იმიტომ რომ ორი განსაკუთრებით მეყვარს და ერთიანი რადგანაც ერთი და ორი ერთად იწყება ძალიან მეყვარს ჩემი დაბადების დღე რადგან საჩუქრებს ჩუქნიან მე მინდა მაჩუქონ პლანშეტი პასტიანი ტელეფონი ყურსასმენები რა თქმა უნდა რბეული იმიტომ ძალიან ბევრ რაღაცებს წერ პომადა და ასე შემდეგ მე ხშირად წერ საიდუმლოებს მაქვს ძალიან ბევრი საიდუმლო და უკვე ჩაწერილი მაქვს ჩემი სკოლა ძალიან მეყვარს იმიტომ რომ მასწავლებელი ძალიან მიყვარს გვეფერება შვიდად გველაპარაკება კარგად გვიხდის და ასე შემდეგ კლასელები მყავს ზოგი ცელქია ზოგი ჯიუტია და ზოგი ბეჭითი ჩემ კლასში ყველაზე ცელქი არის ანდრია შარაძე ყველაზე მეხიარული არის ნატალი ბოქვაძე ყველაზე ჭკვიანი არის ნატალი ბოქვაძე ყველაზე ლამაზი ვარ მე ელენე ჯოყიბლაძე ძალიან მეყვარს კაპტანჭო ომადა მეყვარს ყველაზე მეტად საღებავებიდან ძალიან კარგად ვისმენ იმიტომ რომ არასდროს არ მეშლება როგორ უნდა წავისვა ცეცხლზე და ფეხსაცმელებზე ძალიან ბევრი ტანსაცმელები მაქვს ძალიან ბევრი მოსაცმელები მაქვს და ძალიან ბევრი ფეხსაცმელები მაქვს. როცავი პრენჭები ვიცმო დედიკოს ფეხსაცმელებს. ზოგჯერ სარკესთან მე და დედიკო ერთად ვიპრენჭებით. ჩემი საყვარელი საგნებია ხელოვნება და ბუნება. საყვარელი მასწავლებელია ლემანი და ნინო მასწავლებელი. რომ გავზდები მინდა გამოვიდე მხატვარი და ტანვაჯიშის მასწავლებელი. ახში ვცხოვრობთ მე
დედა მამამ ყავს საში ჩემი ბიცოლა ბიცოლა არ უყვარს და ოჯახი ლილიტას ბებია ბაბუ არის რუსეთში მალე ჩამოვა და კიდევ მამუკა ბიძია და ჩემი ორი ბიძაშვილი კითხვა არც ისე მეყვარს მაგრამ წერა უფრო მეტად მეყვარს რომ წერარი ვიყო წიგს დაწერდი და შევქნიდი ჩემი საყვალელი წიგნებია სამი კატა და პეპი ასევე მეყვარს ფილმების ყურება ჩემი საყვარელი ფილმი არის ფუტკარი მაია ძაძის ნური ჯოხი რომ მქონდეს მე ყველაფერს გავყინავდი თუ ჩემი ნაცნობი არ იქ თქვენ უკვე ჩემი ნაცნობი ხართ და მე აღარ გაყინავთ სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდ თურქეთში რადგანაც მე ძალიან მეყვარს მატარებლით მგზავრობა ევრი ფული რომ მქონდეს მე ვიყიდიდი ბევრ აიპალდებს, ანუ ბევრ ტელეფონებს და ბევრ პასტიან პლანშეტებს. რადგან ზოგში შეიძლება ინტერნეტი დაიჭეროს, ზოგში არა. წინა მონაწილემ და მიტოვა ასეთი შეკითხვა. რამდენი წლისა თოლის ბაბუა? ჩემი აზრით თოლის ბაბუა არის 78 წლის. თოლის ბაბუა პროფესიით არის მაღაზიის გამყიდველი. ჩემი აზრით თოლის ბები არის 77 წლის. შემდეგ ბავშვ ვუტოვებ ასეთ შეკითხვას, რომელიც უპირველესად უნდა რომ გქონდეს. მე მაგალითად მინდა რომ შემეძლოს ფრენა. ბედნიერება არის მხიარულობა და ღიმილი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. თუ მოგეწონა ჩვენი ვიდეო, გამოიწერეთ ეს არხზე.